მოგესალმებით ყველას, თქვენთან არის შუზალბარი TV, მოკლედ დღეს ვიდეოს გათამაშებაზე და დღეს თამაშობ და არის მოროგ და ჩემი სახლი, ნახავთ სახლი. მოკლედ, ეხლა შევალ სახლში, ვარ გეგონოთ რომ გადაგვაგდო ან რამე ეგეთი გვატყუებსო. ეს გაბაგულია ოფლაინად მაგრამ შემოსული ვარ, თომას ჰარდქორი დაიმახსოვრეთ ჩემი ნიკი და გადაამოწმეთ, აი მე კვიზევით აღარ გადის რომ გამოგატყუოთ ახათ. აი არ ადის, მოკლედ. ეს სახლი თამაშდება პირველ ადგილასაც გადავწვე ეს სახლი. აი ხ პანელსაც დავწერ რომ ბოლომდე დარწმუნებ, კარვისას დავკეტა, მახსენდა. დავკეტავ და გავვიდეთ, ეხლა განახებთ ჩემ ნრგ-ს, რომელსაც გავათამაშებთ მეორე ადგილასთან. მოკლედ ეს გათამაშების წესები ეს იქნება, რომ უნდა დაალაიქოთ ეს ვიდეო, ვიდეო უნდა ავიდეს 20 ლაიქზე და 20 კომენტარზე, ნუ ეს თამაში არაფერი არ პრობლემა არ იქნება. მთავარია ციფრები არ განვიმეორდეს და ციფრები უნდა იყოს 1-დან 20-ის ჩათვლით. ანუ გამოფენას გამოვავლენ რანდომ ორგის მიერ. პირველზე გასვლა გადაეცემა სახლი, ხოლო მეორეზე გასვლას გადაეცემა ნრგ. ვისაც მინდათ სლივ გვიწერა დამწერთ კომენტარებში და და ასევე სულ რამეს დამეწერთ რა, შემცვალე ჩემ ავთრო კონტენტი, მოკლედ დღეიდან უკვე ვიღებ გეტოს სერიებს და ანუ იმედია ეს უფრო მოგეწონებათ, ვიდრე რავი, EP და ასე შემდეგის EP-ს ვიდეო რო დავდე, ძალიან ბევრს არ მოეწონა, ბევრს მოეწონა, მაგრამ მოკლედ მე ეს უფრო მაჯობნია, ჩემთვის ეს უფრო კომფორტულად წარმოიქმნება. მადლობა ყველას და ნახვამდის. თქვენთან იყო შუზა TV, არ წააგოთ დაასაბსკრაიბოთ და დაალაიქოთ.